მეგობრებო, მოგახსენებთ კენჭისყრის შედეგებს. ქალაქ ბათუმის საკრებულოს წევრის თეიმურაზ კახიძის ქალაქ ბათუმის საკრებულოს იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომისიის თავმჯდომარეობაზე არჩევნების შესახებ ფარული კენჭისყრის მონაწილეობისათვის რეგისტრაცია გაიარა 19-მა საკრებულოს წევრმა. კენჭისყრაში მონაწილეობა მიიღო 17-მა საკრებულოს წევრმა. კენჭისყრის შედეგებს მოგახსენებთ. გამოვლინდა შემდეგი. კანდიდატის მომხრე 17, კანდიდატის მოწინააღმდეგე 0, ბიულეტენების რაოდენობა 24, ბათილად ცნობილი ბიულეტენი 0, გამოუყენებელი ბიულეტენის რაოდენობა 7. სხდომის თავმჯდომარე არჩილ მამულაძე შეგახსენებთ. კომისიის წევრები რაულ თავარტკილაძე, ნატალია ზოიძე, დიმიტრი ჭეიშვილი. არჩეულია 17 ხმით ბატონი თემურ კახიძე ბათუმის საკრებულოს იურიდიულ და საპროცედურო კომისიის თავმჯდომარედ. არ ვიცი ეს საპასუხო პოსტი მოგილოცოთ თუ არა, მაგრამ შეგიძლიათ მიულოცოთ უკვე არჩეულ კანდიდატს. ეხლა ეთხოვა საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ სულიკოთებიძეს შესაბამის განკარგულება ხელწერით დადასტურდეს. გილოცავთ ბატონო თემურ და სამდივნოს განკარგულების პროექტი ხელმოსაწერად. მზადეთ. გილოცავთ ბატონო თემურ არჩევას. მე არ შემიძლია მადლობა არ მოუხადო აქედან ბატონო მარმახარაძეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ევანდელოს თომაზე გარკვეული მიზეზების გამო დღეს ის არ არის ჩვენთან ერთად, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ სტომებზე უკვე ჩვენს გვერდით იქნება. და ეხლა მიულოცო უკვე ბატონ თემურს ახალი დაკავებული პოზიცია და უსურო წარმატებები. ბატონ თავმჯდომარე, ჩვენ უფლებ მოსილვა დავიკავოთ. დიახ, თქვენ დავიჭიროთ დარბაზი. კოლეგებო, განკარგულება მიღებულია და გადავიდეთ დღეს ეს გათვალისწინებული შემდეგი საკითხის განხილვა. ქალბატონო ელენე მომწანდით. ეს უკვე სასწაულია, ხედა ელენე. სანა ელენე. ელენე სანა. რაულ ელენე მინდა. ალბათ ზიხ მოგესალმებით დღეს წესრიგით გათვალისწინებული შემდეგი საკითხი შემდეგი საკითხი გამომდინარეობს ბატონი როიზოიძის მიერ დაწერილი განცხადებიდან, რომლის შესაბამისადაც ხდება მისი, რადგანაც შეუწყდა მას უფლებამოსილება, ხდება მისი კომისიის ინფრასტრუქტურის განვითარების კომისიის პერსონალურ შემადგენლობიდან გამოსვლა. შესაბამისად წარმოდგენილი არის განკარგულების პროექტი, რომლის მიხედვითაც ამ შემადგენლობიდან ამოღებული იქნა შესაბამისი პუნქტი, რომელშიც არის მოხსენებული როიზოიძე როგორც კომისიის წევრი. კითხვები გვაქვს ბატონებო? კენჭი უყაროთ განკარგულების პროექტს მომხრე. ერთხმად მადლობთ და შემდეგი საკითხი. შემდეგი საკითხი დღეს წესრიგით გათვალისწინებული ეხება უკვე საკრებულოს იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომისიის პერსონალურ შემადგენლობას, რომელშიც ბატონი ომარ მახარაძე დაფიქსირებული იყო როგორც კომისიის თავმჯდომარე, მაგრამ გარდა ამისა, ვინაიდან დღეს განვითარებული მოვლენების შედეგად არჩეული იქნა ახალი კომისიის თავმჯდომარე, წარმოგიდგენთ პროექტს უკვე შესაბამისი ჩანაწერით ცვლილებით, რომელშიც დაფიქსირებული იქნება ბატონი თემური როგორც კომისიის თავმჯდომარე. კითხვები ხვალ გვაქვს? კეთილი განკარგულების პროექტს მომხრე, ერთხმად მადლობთ, სხვა დახურულია.